დიო სუყურებს. აჰა, გესმით ხო ეს ყველაფერი? კალენდარს გადავხედოთო, როგორც ნუცამ ბძანა და ალბათ ქართული ფეხბურთის, ზოგადად ქართული სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ადამიანის დაბადების დღეა 8 აპრილი 1955 წლის 8 აპრილს. ლეგენდარული კაპიტანი თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ალექსანდრე ჩივაძე დაიბადა. მთელი კარიერა საშა ჩივაძემ გაატარა მის მშობლიურ გუნდში თბილისის დინამოში, სხვათა შორის იწყებდა როგორც საყრდენი ნახევარმცველი ამ პოზიციაზე თამაშს, თუმცა მოდარ ახალგაზრდის გადაწყვეტილება იყო ის დაცვის ბურჯი უნდა გამხდარიყო. თბილისის დინამოს მაისურით მან მთლიანობაში 324 მატჩი ჩაატარა და ამ 324 მატჩში მან 44 გოლი გაიტანა და დამეთანხმებით რომ მცველისთვის ბევრი თავდამსხმელი ისე მიდის ისე ასრულებს კარიერას რომ ხო ამის ნახევარს ვერიტანს დამეთანხმებით არის ძალიან ბევრია. მას დათამაშები აქვს საბჭოთა კავშირის ჯერ ოლიმპიურ ნაკრებში, სადაც ახალგაზრდა ფეხბურთელებს იწვევენ ხოლმე 6 მატჩი და შემდეგ უკვე პირველ ნაკრებში 46 მატჩი ჩაატარა მან საბჭოთა კავშირის ნაკრების მაისურით და 3 გოლის გატანა მოახერხა. მათ შორის მან გოლი გაიტანა 1982 წლის სოფლიო ჩემპიონატზე შოტლანდიის ძალიან ძლიერ ნაკრებთან გაიტანა გოლი. ის შოტლანდია არის ყო რაც დღეს ჩვენ მივეჩვიეთ რომ ადვილია შოტლანდიის დამარცხება, მაშინ ძალიან სერიოზული მეტოქე იყო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო წარმოგიდგენიათ რომ რამდენი თავით უფრო მაღლა იდგა საშა ჩივაძე სხვა ფეხბურთელებზე, ნუ ქართველი 10 თავით უფრო მაგარი უნდა ყოფილიყავი რომ საბჭოთა კავშირის ნაკრების კაპიტნობა მოენდო ჩვენთვის და ეს სამკლაურით გააგეყვანა ბეღიარებინათ. ევროპაში მას ჰქონდა ზედმეტ სახელი რუსული დაცვის გენერალი, ასე ეძახდნენ, აფასებდა აბსოლუტურად ყველა სპეციალისტი, ყველა ფეხბურთელი, მისი კოლეგები. საბჭოთა კავშირის �ემპიონი 1978 წელს, მე ძალიან პატარა ვიყავი იმ მომენტში 7 წლის, მაგრამ მახსოვს ეს აი მამაჩემიდან, ჩემი ბაბუებიდან, ბიძებიდან გამომდინარე როგორი დიდი სიხარული იყო 78 წლის ჩემპიონობა. ორჯერ საბჭოთა კავშირის თასი მოიგო საშა ჩივაძემ დინამოსთან ერთად 76-79 წლებში და ყველაზე დიდი წარმატება ალბათ ქართული ფეხბურთის ისტორიაში დღემდე სამწუხაროდ ერთადერთი დღემდე 1981 წლის თასების თასის მოგება იყო. ყველას გვახსოვს ის ფინალი დუსელდორფში, როდესაც კალცაისი დავამარცხეთ თანკოტე მახარაძის წაყვანილით. ეს ეს არის კლასიკა, ეს არის მართლა, ეს შეგიძლია ჩართო გადაახვიო და უყურო არ მომბეზრდება არასდროს. 1980 წელს ბატონი საშა დაასახელეს საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად და იყო ასეთი 33 საუკეთესო ჩემპიონატის ბოლოს აცხადებდნენ ხოლმე, გამოავლენდნენ 33 საუკეთესო ფეხბურთელს, ანუ პირველი 11-ეული, მეორე 11-ეული, მესამე 11-ეული, აი 33 საუკეთესოში კი 8-ჯერ მოხვდა ალექსანდრე ჩივაძე. იგი იყო შემდეგ დამოუკიდებელი პირველი საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი მწვრთნელი და მე მინდა გითხრათ, რომ ყველაზე კარგ ფეხბურთს საქართველოს ეროვნული ნაკრები ნუ მიწყეს ნურავინ საშა ჩივაძის მწვრთნელობის დროს თამაშობდა. მესმის რომ მაშინ თაობაც ყავდა ფეხბურთელების, მაშინ იყვნენ ძმები არველაძეები, იყო ნემსაძე, იყო გიორგი ქინგლაძე, კოჩა ჯამარაული, მოკლედ ძალიან კარგი ფეხბურთელები ყავდა, მურთაშელია ჩემო ბატონო, მაგრამ ამ გუნდს გაწვნა ჭირდებოდა და მე მახსოვს რამდენიმე ესეთი ხმაურიანი გამარჯვება, იგივე ბულგარეთის უძლიერეს ნაკრებთან, იგივე უელსის ნაკრების 5-0 დამარცხება მახსოვს თბილისში. მოკლედ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ ნებისმიერი ევროპული გუნდი დღეს მადრიდის რეალიდან დაწყებული მანჩესტერ იუნაიტედით დამთავრებული დიდი სიამოვნებით რო იყოს დღეს საშა ჩივაძე 23 წლის წაიყვან და ხელს მოაწერდა რომ მას ეთამაშა ამ გუნდში. ასე რომ მე მინდა მიულოცო ბატონ საშა, გილოცავთ ჯანმრთელობას, დიდხან სიცოცხლეს გისურვებთ და დიდი მადლობა იმ წლებისთვის და იმ გოლებისთვის და იმ წუთებისთვის, რაც თქვენ ქართული ფეხბურთის კომაქს გვაჩუქით. უერთებით მედანოცა რა თქმა უნდა, ვულოცავთ და ბევრი წარმატება და ჯანმრთელობა რა თქმა უნდა.